მარი ჩამოვარდა შემდეგ მეუღლე ტრაგედია თბილისში საცხოვრებელი კორპუსის ლიფტის შახტში გარდაცვლილი ცოლთმარი და მთავარი კითხვა იყო თუ არა ლიფტი ტექნიკურად გამართული ლიფტის გაუმართლებელი და ეს ყველაფერი ბრძოლა პირველობისთვის და შიდა პარტიული დაპირისპირება ნაციონალურ მოძრაობაში ლევან ხაბიშვილის უკან პოლიციაში დგას ბატონ ვანიმერაბიშვილი ნიკა მელიას ფლანგი აჭარაში გააქტიურდა. ის რის მოწყობაც უნდოდა ნაციონალურ მოძრაობას საკუთარი ხალხის, საკუთარ ქვეყნის მიმართ, ის ბუმერანგებით მოუბრუნდა. საღამო მშვიდობის, ეს კურიერია 9 საათზე, მე იზიბურნაძე ვარ, ვაჯამებ დღის მნიშვნელოვან სიახლეებს. Tragedia თბილისში უბედურ შემთხვევას ვაზის უბანში ახალგაზრდა ცოლქმარი ემსხვერპლა საცხოვრებელი კორპუსის მეექვსე სართულზე გამოძახებული ლიფტის კაბინა ადგილზე არ მივიდა, თუმცა კარი გაიღო. ახალგაზრდა მამაკაცი შახტაში ჩავარდა, მისი დახმარება მეუღლემ სადარადროსაც ლიფტი ამუშავდა და ორივე მათგანი მოიღოა. Იყო თუ არა ლიფტი ტექნიკურად გამართული, სანამ მთავარ კითხვას გამოძიება პასუხს გასცემს ირკვევა, რომ ხარვეზებთან დაკავშირებით გამგეობაში ინფორმაცია შესული არ იყო. Ჯერ ქმარი ჩამოვარდა, შემდეგ მეუღლე. ტრაგედიის ადგილას ექსპერტ კრიმინალისტები ამდრომდე მუშაობენ. გავრცელებული ინფორმაციით, არმენ სარქისოვმა ლიფტი მეექვსე სართულზე გამოიძახა. კარი გაიღო, თუმცა კაბინა ადგილზე არ მივიდა და ახალგაზრდა კაცი შახტში ჩავარდა. Მის დახმარებას მეუღლე შეეცადა, რა დროსაც ლიფტი ამუშავდა და ორივე მათგანი მოიყოლა. Დაღუპული 35 წლამდე ცოლქმრის ცხედრები სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში უკვე გადაასვენეს. ცოლი ჩავიდა დასახმარებლად და ჩაწყდა იმ დროს ჩაირთო დენი. 35 წლამდეო დაახლოებით ორივე. არ დაიცვალა ცოლქმარმა. ლიფტის გამო ჩამოვარდნენო. ჩვენს კორპუსშიც რაღაცა პატარა ის იყო შეფერხება, მაგრამ ხრივ არ მუშაობდა და გამოცვალეს. მაგრამ მაინც მისახედია. დაღუპულ ცოლქმარს 4 წლის შვილი დარჩათ. მუსხელიშვილის ქუჩაზე მდებარე კორპუსის ამხანაგობის თავმჯდომარემ ჟურნალისტების კითხვებს არ უპასუხა, თუმცა თქვა, რომ აქამდე ლიფტის პრობლემა არ არსებობდა და გამგეობისთვის განცხადებით არ მიუმართავს. გამგეობაში არ მიმართია, ლიფტი უნდა გაკეთდეს. არ ვიცი არაფერი. ტრაგედიის ადგილას იმყოფებოდნენ ისტრის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი და გამგებელი. მათი თქმით, მომხდარის დეტალებს საგამოძიებო უწყებები დაადგენენ. Ამბობენ, რომ ლიფტის გაუმართაობასთან დაკავშირებით გამგეობაში ინფორმაცია არ შესულა. ლიფტის გაუმართაობით მოხდა ეს ყველაფერი. მუშაობენ შესაბამის სამსახურები. ლიფტი არის ამხანაგობის მოვლა პატრონობაში. მათ აქვთ ხელშეკრულებები კერძო კომპანიებთან, კვალიფიციურ კომპანიებთან და შესაბამისად ისინი ახდენენ მოვლა პატრონობას და უთიერთ შეთანხმებას. რა მომართვიანობაც ფიქსირდება 2021 წელს. Და რა კომუნიკაცია შედგა გამგეობასა და ამხანაგობის თავმჯდომარესთან და ამხანაგობას შორის, ანუ მაცხოვრებლებს შორის, ის ყველა თხოვნა დაკმაყოფილებული არის. შესაბამისად, თვითონ მოთხოვნა ლიფთან დაკავშირებით თუ არ შემოვიდა გამგეობაში იმ წესით, რა წესითაც ჩვენ ხელმძღვანელობთ, ესე ფიზიკურად ვერ ხდება ლიფტების შეცვლა. მომხდარ ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება 240 მუხლით დაიწყო, რაც უსაფრთხოების ნორმების დარღვევას გულისხმობს, რამაც ერთიან მეტი ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. სტიქიის უმძიმესი შედეგები დასავლეთ საქართველოში, სამეგრელოსა და იმერეთში 4-დღიანი ძლიერი ქარის შემდეგ შედეგებს ითვლიან. ასობით დაზიანებული შენობა, მათ შორის საბავშვო ბაღები, საჯარო სკოლები, საცხოვრებელი კორპუსები, კერძო სახლები და ტაძრები. უამინდობით მიყენებული ზარალი მასშტაბურია, თუმცა ჯერ დაუზუსტებელი. შესაბამისი კომისიები მონაცემებს ამდრომდე აზუსტებენ. ამდრომდე მუშაობენ სპეციალური სამსახურებიც იმისთვის, რომ მუნიციპალიტეტებში ხარვეზები ამოიფხვრას და ელექტროენერგიისა და ბუნებრივი აირის მიწოდება აღდგეს. სტიქიის შედეგებს ის ლიკვიდაციო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს გურიის რეგიონში, სადაც ამ დროისთვის ბუნებრივი აირის მიწოდება აღდგენილია. ახლა ყველა სინოპტიკოსების პროგნოზის გამართლებას ელის. საქართველოში 15 იანვრიდან ქარი ჩადგება, 20 იანვრამდე კი უმეტესად უნალექო ამინდია მოსაოდნელი. დაზიანებული სახლები, ავტომობილები და შეწყვეტილი ელექტროენერგია. ძლიერმა ქარმა ეს შედეგი სამეგრელოს მოუტანა. ადგილობრივები, რომლებიც სტიქიას 4 დღე აებრძვიან, ახლა ზარალის დაცვლასა და სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერას ელიან. ქარი რომ ამოვარდა, იმღანის სახურავი მთლიანად ახადა. იმ დღიდან არც შუქი, არც ტელეფონი, არც ინტერნეტი. ზევით ხედავ თქვენ, იატაკიც არ არის, ფანდერკით არის და ჩამოვარდა ფანჯრიდან ის
მთლიანად ჩამოვარდა, ის დაეცა იქ და ისიც კარგი ბავში და მე გადმოვედით მეორე მხარეს, ვარა ცაცხალი ალბათ არ ვიქნებოდით. დამაიმედეს და მგონი გაგვიკეთებენ ყველაფერს. 11 იანვრის საღამოს მოვიდა ეს ხარი და მიზიანა იქ ერთი ხუთის შიფერი აყრილია და იმ ხუთის გარდა ყველა დაზიანებულია და ყველას რო აკლია. ეს სახლი შიგნიდან წერი ჩამომინგრია და ეხლა თოკი რა მაქვს მიმაგრებული. Regionul Zarals უკვე ითვლიან, აქტიურად მიმდინარეობს სტიქიის სალიკვიდაციო სამუშაოებიც, ამოქმედებულია ცხელი ხაზი. ამინდისგან მიყენებული პრობლემების მოსაგვარებლად ზუგდიდში სპეციალური საგანგებო სხდომაც მოიწვიეს. Შექმნილია სამუშაო ჯგუფი, რომელიც ადგილზე ეცნობა სიტუაციას და აფასებს ზიანის მოცულობას, ხარისხს და მასშტაბებს და შესაბამისად დაგეგმეთ კონკრეტული ღონისძიებები, რომლის შედეგადაც უახლოეს ხანებში, როგორც ჩვენი მოსახლეობა, ასევე მუნიციპალიტეტი უნდა დაუბრუნდეს ჩვეულ ცხოვრების რიტმს. ამ ეტაპისთვის იცით თქვენ, რომ დაახლოებით 1100 საცხოვრებელი კერძო სახლია დაზიანებული, სხვადასხვა სახის დაზიანება მიღებული, ასევე არის 37 საჯარო სკოლა, 38 კორპუსი საცხოვრებელი, 6 საბავშვო ბაღი, გარდა ამისა გვაქვს რამოდენიმე დაზიანებული ავტომობილი. ძლიერმა ქარმა დააზარალა იმერეთიც, ადგილობრივებს დაუზიანდა საცხოვრებელი სახლები, მწყობრიდან გამოვიდა ელექტროგადამცემი ხაზები და გაზის მილები. ამ დრომდე დენისა და ბუნებრივი აირის გარეშეა დარჩენილი ასობით ოჯახი. დააზიანა ქარმა, 80% არის გადახდილი სახლის. Ძალიან სწრაფი რეაგირება გააკეთა ქალაქის მერიამ, იყვნენ მოსულები, დაკვირდეს დახმარებას და ველოდებით მათ რეაგირებას. 350-ზე მეტი შენობა არის სხვადასხვა სახის დაზიანებით და ასევე მსუბუქი ავტომობილები, სხვადასხვა ინფრასტრუქტურა. 24 საათიან რეჟიმში აგრძელებენ მუშაობას ჩვენი სამსახურები, ასევე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური, ენერგოპლუსსა და სოკარ ჯორჯია გაზის თანამშრომლები. დარწმუნებული ვარ, რომ ამინდი მოგწევს იმის საშუალებას, რომ ეს დათვლილი ზარალი გადავიტანოთ რეალურ დახმარებაში. ზარალს ითვლიან კურიაში, სადაც სტიქიამ ერთი ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. რეგიონის რწმუნებულის ინფორმაციით, ამ ეტაპისთვის ელექტროენერგიის გარეშე მხოლოდ რამდენიმე ოჯახია დარჩენილი. გაზის მიწოდება კი ყველა მცხოვრებს აღუდგა. დაზიანებულია დაახლოებით 400-მდე საცხოვრებელი სახლის სახურავი, ასევე ერთი ადმინისტრაციული შენობა და ორი ტაძრის სახურავი. ყველა შესაბამისი უწყება მობილიზებულია და მუშაობას განაგრძობს საგანგებო რეჟიმში, რათა პრობლემის აღმოჩენის შემთხვევაში დროულად მოხდეს მათზე რეაგირება. 4-დღიანი ძლიერი ქარის შემდეგ ახლა სინოპტიკოსები ამინდის გაუმჯობესებას ვარაუდობენ. მათი პროგნოზით უკვე ხვალიდან ქარი ჩადგება და 20-იან რამდე უმეტესად უნალეკო ამინდი იქნება. მიდის ამინდი გამოკეთებისკენ 15 იანვრის ხამის საათებში დასავლეთ საქართველოში მთლიანად ქარი ჩადგება და წყნარი ამინდებია მოსალოდნელი, ასე ვთქვათ, ზამთრის პერიოდთან შედარებით 21-22-ში. ის ეგრეთ წოდებული ციმბირის ანტიციკლონი, რომელიც განაპირობებდა 9 იანვრიდან 14 იანვრის დღის პირველ ნახევრამდე საქართველოს ამინს, კვლავ შეიმჩნევა მისი მოქმედებების დაწყება და შემოსვლა. ეს შედარებით სუსტი იქნება. საქართველოში ძლიერი ქარი ეგრეთ წოდებულმა ციმბირის ანტიციკლონმა გამოიწვია. მიუხედავად იმისა, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით ხვალიდან გამოიდარებს, სინოპტიკოსების პროგნოზით რამდენიმე დღე აღმოსავლეთ საქართველოში კვლავ იქნება ყინვები. Ჰაერის არა, თუმცა პოლიტიკური ტემპერატურა იმატებს ნაციონალურ მოძრაობაში, სადაც ბრძოლა პირველობისთვის გადამწყვეტ ფაზაშია. საარჩევნო მარათონამდე ორი კვირით ადრე ნიკა მელიას ფლანგი აჭარაში აქტიურდება. ნაცმოძრაობის რეგიონალური ორგანიზაციის ლიდერები საკუთარ თანაპარტიელს ღიად ემიჯნებიან და ზღვისპირა რეგიონში ლევან ხაბეიშვილს მარტოტოვებენ. თუმცა ხაბეიშვილის მხარდაჭერათა რიგებში და პოლიტიკურ ასპარეზზე ჩნდება ლევან ვარშავომიძე, რომელსაც თავად პარტიის წევრები მერაბიშვილ კეზერაშვილთან ერთად არაფორმალურ ბრძოლაში ღიად ადანაშაულებენ. პარტიაში დაფარული აღარაფერია. ნაციონალური მოძრაობის წევრები ამბობენ, რომ ლევან ვარშავომიძე აჭარის რეგიონულ ორგანიზაციაში ერთპიროვნულ მმართველობას ითხოვდა. სანამ ურად გაყოფილ პარტიაში გავლენებისთვის იბრძვიან, მმართველი გუნდისთვის უკვე ნათელი გახდა, რომ მოდელი, რომლითაც ნაციონალური მოძრაობა წარსულში ქვეყანას მართავდა, დღეს შიდა პარტიული ბრძოლის მთავარი იარაღია. ნიკა მელია, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში და მათ შორის ჩვენ პარტიაში გაგრძელდეს თავისუფალი პოლიტიკა და
uari etkos ertkhel da samudamut kulisebidan martkhos archevnebis dgis moakhlovebastan ertad dapirispireba natsionalur mozdraobashi mtsvaudeba amjerat saarchevno maratonshi aqaris regionuli organizatsia gaaktivurda natsmozdraobis regionuli organizatsiis liderebma dges protsesshi araformaluri martvelobis nishnebze isaubres tkves rom levan khabeishvilis ukan aqarashi levan varshalomidze dgas romlis mokmedebis stilits tsalsakhat autokratiulia politikosebi mkhardaqeras nikamelias utskhade Ertet candidatis Levan Khabeishvilis ukan kulisebidan kulisebshi dgas batoni Vani Merabishvili, batoni David Gezerashvili da batoni Levan Varshavadze. Ert-erti mtavari mizezi ris gamoc Georgi Kirtadze aprilshi sajarot tavis Facebook postit moitkhova Batumshi rayonuli organizatsiis archevnebi diaq es ghirebulebit ganskhvaoda iqo rodesats batonna Levan Varshavadzen gamoatskhada rom partiashi demokratia miugebelia kholo chven ai es khalki da zalyan bevri adamiani fikrobs rom partia demokratiuli protsesebis gareshe tsarmoudgine miukhedavat partiuli organizatsiis didi natsilis kritikuli damokidebulebisa aqarashi mkhardamjerebi Levan Khabeishvilis atsqavs adgilobrivi politikosebis natsili Varshalomidzis mimart gashgherebul bralde არ იზიარებს მათი აზრით ყველაზე დიდ ოპოზიციურ პარტიაში სტაგნაცია სწორედ მოქმედ თავმჯდომარეს უკავშირდება. როცა ადამიანები ფიქრობენ რომ ეს უძრაობა რომელიც იყო პარტიაში და ეს კითხვები რომელიც არსებობდა პარტიაში ნიკამელიას უნდა თავმჯდომარის მიმართ ეს რატომღაც ერთითვისთვის მათთვისაც მიუღებელი იყო და ეხლა მისაღებია და უჭერენ მხარს, ნუ ეს მათი გადასაწყვეტია. რაღაც ინფორმაციების გავრცელება, რაღაცების მოკლედ მოგონილი რაღაცების თითქოს ქულების დაწერა არის უხერხული. კრიტიკის ნომინალურ ფიგურად მოხსენიებისა და არადემოკრატიული მეთოდებით ბრძოლის შესახებ ბრალდებებს დღეს ლევან ხაბეიშვილმა არ უპასუხა. სიდიდით მეორე პარტიის თავმჯდომარეობის პრეტენდენტმა აჭარელ თანაგუნდელებთან კომუნიკაცია მხოლოდ სოციალური ქსელით ისურვა. Sensația Batumshi ertiani naționaluri mozdraobis tsevrebma gaaketes chemis saqinaagmdego ganskhadeba rom Levan Varshalomidze dgas turme chems ukan da metits mkhars michers. Gagikvirdebat da zalianats mokharuli da amaqivar Levan Varshalomidzit da misi mkhardaqerit. Ertiani naționaluri mozdraobis archevnebshi aqarashi Levan Varshalomidze tu ar giqers mkhars, aba vin unda dagiqiros. Usamartlo metodebit bzola rom Khabeishvilis mkhardamjerebis stili amas Bachodolidzets adasturebs. Egret tsodebuli Melias flangis sarmomadgenlebi Merabishvilis, Kezerashvilisa da ukve Varshalomidzes tsarsulis mankieri metodebit mokmedebashi adanashauleben. Amis dasturat ki Melias tsinaagdeg gavrtselebuli audio charatserebi kidev ertkhel mokhavt. Ar mgonia ekha ro erti adamiani zogada tsarmoadgendes mtlianat Aqaris regionis, miukhvedot misi bevri damsakhurebebisa tsarsulshi aravin ar ukargavs amqola Apres tum sa gama, eu fikrob, sheurat qopa, rogorc minimum, rom mkholod na mkholod erti adamiatan sheileba iqos asotsirebuli tlianat regioni da svebi danachenebi turve aravin arapres ar tsarmoadges. Es ese ar ari natsionalur mozdraoba qovtis iqo gunduri platforma. Klanuri dapirispireba da kompromatebis omi asiafasebs martveli gundi qvelaze did opozitsiur partiashi mimdinare saarchevno protsesebs. Kartul otsnebashi audio chanatserebis gamokveqnebas opozitsiuri partiis tvit lustratsias utsodeben. Umravlesobis tsevrebi dges natsmozdraobashi daqebulma shida dapirispirebam khumrobis khasiatsets ki daaqena. Kompromatebit ბრძოლა, მოდი, დავარქვა თავისი სახელი და რას ხედავთ ახლა? ესე იგი, ერთმა ჩაუწერა მეორეს, მეორემ მესამეს, მესამემ ორივეს და ეს ნუ რა არის? იქ არის კანდიდატები, წარმოდგენ, მაგრამ მე პირადად ვყავ ჩემი ფავორიტი. მე დავაკვირდები არჩევნებს 28-ია, რეგისტრაციაც უნდა იყოს ისე რომ ხელი არ შეეშალოს და რას თავი ღია და გამჭვირვალე პროცესი უნდა იყოს. Tu იქნება განსხვავებული რამე დაფიქსირდა მე პირადად არ მივიღე არ ვაღია ლეგიტიმაციას არ მიცემთ შევშფოთდებით ის რის მოწყობაც უნდოდა ნაციონალურ მოძრაობას საკუთარი ხალხის საკუთარი ქვეყნის მიმართ ის ბუმერანგებით მოუბრუნდა მას და კარგად გასარჩევი და კარგად დასანახია ეს ჩვენი საზოგადოებისთვის თუ რა პოლიტიკურ მონსტრთან ჰქონდა ადრეც და დღესაც აქვს ჩვენ საზოგადოებას საქმე. დაპირისპირება ნაციონალურ მოძრაობაში აქტიურ ფაზაში შედის. შიდა პარტიული არჩევნების გამოცხადების დღიდან პარტია ორ ბანაკად არის გაყოფილი. ნაცმოძრაობა ახალ თავმჯდომარეს 28 იანვარს აირჩევს. Ucrainașii Sahairo Gangașis Hmaismis Machoris de Dakalakši, agresorul Makievi Dabombe, Samizne Samokalako infrastructura de strategie uli obiecte Bego, Šedegat Ganet Gurda Ateulobi Čenoba.
Scorpul măcuasarăcet o ierișebst niproși, s-a dat stav de smevs cu tiadamianiem. Scorpul arțel de ba informația uctatam de dacrilișe sahabat. Psolat avis uplebistuista ucrainului calakebistuis grzel de bat. Helicer de liahla solidaria. Vina controleps calaksta roguria vitareba ucraina și omis samas uctame hutedras. Mariam menabde urteba, bolucnobabit curieris eters, Mariam sahamum șudobis. Maria, bolu cu rebis, garmoluba și urtiert cam obliți să avem informații arțel de boda, solidar tanda ca și rebi tu vina a controlem de calox. Și guțile tu aram gătua zăria uri pasuhiscat sema. Solidar tanda ca și rebi martlas urtiert cam obliți să avem gans hade bebi, ruseti ambops romis absolut urat a controlem. Am calox, dar tu gavit valis nept imas rom, Kievi gansa cu trebuli accent e bit aradast urep sa mas magram arts rames uar, obșe guțile vibarau tot rom nici nu lua ni upirate să pas, oret rusetis Helși ahla adgăzet, tumța, Kievi arcica ropscan schade pe piscacă te basta, agniște strom, agdzeleb, solidaristui, sprizolas, rogorcians, imede patmatis. Resursele omelice adgăze, actis, tactica, romelic, șeimușa, izbolul de piscan, molobași, dar și asta bam se adibzole ben, bolum de emisatis rom, es kalaki mat control, queș, i osta i citrom, tu solidar sa control, vispracticulat, ghisnis, hels, bahmudzet, dar și asta bam se ad, amita ihsneba, strategiul obada, istastic, brzolebi, romusat, bolo, drois, garmalobași, vadam, ne prentaus. Solidar გამორჩევა ერთი საკითხითაც შეიძლება ასეთ ითქვას ეს ქალაქი გახდა ათვლის წერტილი კრემლისა და კომპანია ვაგნერის ურთიერთობებში კერძოდ იცით რომ პუტინის ყოფილი შეფმზარეული პრიგოჟინი ბიზნესმენი რომელიც ფლობს მებზოლთა ამ კომპანიას აქამდე არ ფიგურირებდა ასე ვთქვათ საჯაროდ გენშტაბის განცხადებებში თუმცა როგორც ჩანს სწორედ ვაგნერის მებზოლების დამსახურება იყო სოლიდარში გარკვეული უპირატესობა და გუშინდელ განცხადებებში Magalita, Drodisat, Solidaris, Ahebaze, Cerdnen, Rusebi, ar figurirebda es compania. Mogoene bit carcel de ganz hadeba sadat skačnda, čanaceri, Wagneri, a da še sabamisat, unda it kostrom, experte bismo sa zreba setirom, amit pregožin ma pozicije bi kaim, ale da hteba u koje Wagneri sam dačkube bis legitimacija, se tkot šida, auditorija, zda svatašori sa im zalta čidils, Ruseči, ironiju ločehnen, Kijevši. Za Donetsk. Ისინი უკვე ერთმანეთს ღრღნიან იმაზე, თუ ვის უნდა მიეწეროს რაიმე ტაქტიკური წინსვლა. Ეს მტრის წარუმატებლობის აშკარა სიგნალია. Და ეს არის კიდევ ერთი სტიმული ყველა ჩვენგანისთვის, რომ მეტი ზეწოლა მოვახდინოთ ოკუპანტზე და უფრო მძიმე დანაკარგები მივაყენოთ მტერს. დონეცკის ოლქისთვის მძიმე ბრძოლა გრძელდება. ბრძოლა გრძელდება ბახმუტისა და სოლედარისთვის, კრემინასთვის, ჩვენი ქვეყნის აღმოსავლეთით მდებარე სხვა ქალაქებისა და სოფლებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ მტერმა თავისი უდიდესი ძალების კონცენტრაცია ამ მიმართულებით განახორციელა ჩვენი ჯარები უკრაინის შეიარაღებული ძალები იცავენ სახელმწიფოს Maria, omis დანაშაულების სახეზეა და ეს კარგად იცის ცივილიზებულმა მსოფლიომ. Თუმცა უკრაინა კიდევ უფრო მეტ აქტიურობას ითხოვს და მხარდაჭერა შესაბამისადაც კონკრეტულად რასურს კიევს. Კიევს ბევრი მოთხოვნა აქვს, რომელიც გათვლილია გრძელ ან მოკლე ვადაზე და მთავარი რაზეც ახლა ორიენტირდებიან არის ტრიბუნალი, სპეციალური ტრიბუნალის შექმნა რუსეთისთვის, რომ დაისაჯოს მოსკოვი იმ დანაშაულებისთვის, რომელიც ჩაიდინა უკრაინაში. Ამის ყველაზე კარგი მაგალითი ბოლო დღეებში იყო სწორედ გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომა ეს დღეები უკრაინამ დაუთმო სწორედ ამ თემას, რომ მობილიზაცია მოახდინოს ახლა საერთაშორისო თანამეგობრობის, რომ რეზოლუციას როდესაც წარადგენენ და ეს მოხდება საკმაოდ მალე, რომელიც ეხება სწორედ ტრიბუნალის შექმნას მოსკოვისთვის, რომ მას ჰქონდეს ფართო მხარდაჭერა. Უნდა ითქვას, რომ ტრიბუნალის რეზოლუციის გარდა კიდევ ერთ რეზოლუციაზე მუშაობს კიევი, რომელსაც თებერვალში წარადგენს და რომელიც ეხება სამშვიდობო ინიციატივას ზელენსკის 10-პუნქტიან გეგმას და თუ ჩვენ მოვისმენთ მაგალითად მოსკოვის განცხადებებს გაეროს ტრიბუნებში, ტრიბუნებზე, ისტორიათა სამშვიდობო გეგმასთან დაკავშირებით, შეიძლება ითქვას, რომ მათი დამოკიდებულების მიხედვით სავარაუდოდ მოსკოვის მხარდაჭერა ან მოსკოვის მხრიდან რაიმე ნაბიჯი ამ კუთხით ალბათ არ უნდა ველოდოთ. Ucrainii სამშვიდობო სამიტის იდეას მივყავართ იქამდე რომ რუსეთს არ სურს მშვიდობა. Ცხადია ეს მხოლოდ დასავლური საზოგადოების სიმპათიის მოპოვების მცდელობა. Ერთი შეხედვით ჩანს რომ ზეთის ხილის რტოს გვიწვდის კიევი, რა შეიძლება იყოს უფრო კეთილშობილური. Თუმცა ნათელია რომ ამ მშვენიერი ფასადის უკან არის ჩამოშლილი სტრუქტურა.
სამართლიანობის აღსადგენად მნიშვნელოვანია შეიქმნა საერთაშორისო მექანიზმი, მათ შორის ტრიბუნალი, ჩვენ უნდა გავაძლიეროთ სანქციები რუსეთისთვის ეკონომიკურად მნიშვნელოვან სექტორზე. ასევე მნიშვნელოვანია უკრაინისთვის სამხედრო დახმარება, პრიორიტეტული საჰაერო თავდაცვის სისტემებია. თუ უკრაინა შეწყვეტს ომს, ის უბრალოდ მოკვდება, თუ რუსეთი შეწყვეტს აგრესიას, ომი დასრულდება. Tribunalul a avut practicul de a fi miro. Sărtașorul s-a zugat obis, hardacera, gairos, ganschade, pepșicoșum, toași, asečanda, da, irepski, a avut dahmareba, sorgut, finansur, s-a samhedros, da, treșe, a avut magalitatrom, tormeti, challengeri, stipi, stanks, miros, didi britanetis, gankievi, leopardabis, gagzaunas, gegmaus, germania. Uahlois, მომავალში და ეს საბრალოდ გავრცელდება უკვე რამშტაინის შეხვედრებზე, რომელიც 20 იანვარს არის ჩანიშნული და საინტერესო დეტალია ის, რომ ყველა ელოდება ახლა იქნება თუ არა რამშტაინის შეხვედრებზე მოქმედი თავდაცვის მინისტრი გერმანიის, რადგან გავრცელდა ცნობა იმის თაობაზე, რომ თითქოს ის აპირებს გადადგომას, იყო კრიტიკა გერმანიის მიმართ, რომ აჭიანურებდა და ყოყმანობდა, ესე ვთქვათ, კიევის დახმარების ნაწილში. ეს ინფორმაცია დადასტურებული ამ დროისთვის. ჯერჯერობით არ არის, ამიტომ არის ინტერესი, რომ რა იქნება. Să ჩეხება ფინანსურ დახმარებას და ჩვენ ამის შესახებაც ბევრი მოვისმინეთ, იცით რომ გასული წლის მიწურულს ევროკავშირი შეთანხმდა იმაზე რომ 18 მილიარდი ოდენობის ევროს აპირებს რომ გაუგზავნოს კიევს და პირველი ტრანში უახლოეს მომავალში გადაიგზავნება კიევში და ამის შესახებ ურსულა ფონ დერ ლაიენმა ისაუბრა. Unde შევინარჩუნოთ მზარდი ზეწოლა რუსეთზე. Იანვრის ბოლოს უკრაინისთვის 18 მილიარდი ევროს დახმარების პირველი ტრანშის გაცემას დავიწყებთ. Ეს არის უდიდესი მაკროფინანსური მხარდაჭერის პაკეტი, რომელიც ევროკავშირის პარტნიორი ქვეყნისთვის მიუწოდებია. ჩვენ ასევე ვემზადებით ქვეყნის რეკონსტრუქციისთვის. მნიშვნელოვანია უზრუნველყოთ, რომ რეკონსტრუქცია მოიცავდეს რეფორმებსა და ინვესტიციებს, რადგან ეს გაუკვალავს გზას უკრაინას ევროკავშირის წევრობისკენ. Რომ დაგუბრუნდეთ უკრაინას და ფრონტის ხაზს, იცით რომ მთელი დღის განმავლობაში ისმოდა განგაშის სიგნალი, დამობა კიევი, ხარკოვი, ლვოვი, დნიპრო და როგორც ჩანს სამსახაერო იერიშების დროს ერთ-ერთი რაკეტა დაეშვა მოლდოვის ტერიტორიაზე, რაც არ არის პატარა ამბავი. მიუხედავად იმისა, რომ ეს მესამედ ხდება, შესაბამისად ახლა საინტერესო იქნება ის, თუ რა რეაქცია ექნება უკვე მოლდოვას. მსგავსი ინციდენტი ჩვენ გვახსოვს პოლონეთთან დაკავშირებით, თუმცა ბუნებრივია განსხვავებული დეტალებით, ამიტომ ინტერესი ახლა ამ საკითხის მიმართ. Საკმაოდ დიდია საერთაშორისო მედიაში. Მადლობა მარიამ, ფრონტის ხაზზე არსებული ვითარება გაგვაცნო მარიამ მენაბდემ. Საქართველოს პრიორიტეტად ქცეული ევროინტეგრაცია და კანონმდებლობის დაახლოება ევროპულ სტანდარტებთან, ასე აფასებს მოლდოვის პრემიერ-მინისტრი ჩვენი ქვეყნის ძალისხმევას ევროპულ გზაზე. შეფასებისას იდენტურია უკრაინასთან მიმართებითაც. ნატალია გავრილიცა ამბობს, რომ მოლდოვა უკრაინასა და საქართველოს ევროპული სტანდარტების შესაბამისი კანონმდებლობის აპროქსიმაციის პროცესში ჩამორჩება. მოლდოვაში იმედოვნებენ, რომ ერთობლივი ძალისხმევით საქართველოსა და უკრაინის მაგალითს გაზიარებას შეძლებენ. Გვაქვს წყაროები და ინფორმაცია, რომელიც მიუთითებს, რომ კანონმდებლობის დაახლოების კუთხით ჩვენ ჩამოვრჩებით საქართველოსაც და უკრაინასაც. საქართველომ და უკრაინამ ეს პროცესი გაცილებით ადრე დაიწყეს. მათ ყავდათ მთავრობები, რომლებმაც ევროინტეგრაცია პრიორიტეტად აქციეს. იძულებულები ვართ დავეწიოთ მათ. დარწმუნებული ვარ, რომ საერთო ძალისხმევით ამ ამოცანას შევასრულებთ. Საიდუმლო დოკუმენტები აღმოჩენილია, თუმცა მთავარი კითხვა ისევ იდუმალებით მოცული. Რა ინფორმაცია სინახავს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ოფისში და მის სახლში ნაპოვნი გასაიდუმლოებული ქაღალდები? Როგორც ცნობილია, ჯო ბაიდენის დოკუმენტები უკრაინასთან, ირანთან და დიდ ბრიტანეთთან დაკავშირებულ მასალებს ეხება. აღმოჩენილი ფაილებიდან ერთ-ერთს კი ზესაიდუმლო მასალის კლასიფიკაცია აქვს მინიჭებული. Documentele în perioada ceva როდესაც Bideni vicepreședinte იყო. Tavad Joe Bideni copil ofisit să aibă două documente de აღმოჩენით გაკვირვებულია და გამოძიებასთან თანამშრომლობს. Შეერთებული შტატების პრეზიდენტის ანალიტიკურ ცენტრსა და კერძო რეზიდენციაში აღმოჩენილი დოკუმენტებით გამოძიება დაინტერესდა. იუსტიციის სამინისტრო, გამოძიების ფედერალური ბიურო და კონგრესის წარმომადგენელთა პალატის კომიტეტი ერთმანეთისგან დამოუკიდებლად სწავლობენ, თუ როგორ აღმოჩნდა გრიფით საიდუმლო დოკუმენტები ბაიდენის ავტოფარეხსა და პენ ბაიდენის ცენტრში. მომხდარით გაკვირვებულია თავად შეერთებული შტატების 46 პრეზიდენტიც.
რომ მე საიდუმლო დოკუმენტებს სერიოზულად ვუდგები, როდესაც ჩემი ადვოკატები პენსილვანიის უნივერსიტეტში ჩემს ოფისს ალაგებდნენ, ფუჩი იპოვეს ფაილები, რომლის ნაწილი საიდუმლო იყო. მათ მაშინვე მიმართეს ეროვნულ არქივს, გადასცეს დოკუმენტები და ინფორმაცია მომაწოდეს. გაკვირვებული ვიყავი, რომ მთავრობის დოკუმენტები ამ ოფისში მოხვდა. არ ვიცი რა არის ამ ფაილებში, თანამშრომლობთ გამოძიებასთან, რომელიც იმედი მაქვს მალე დასრულდება და უფრო მეტი დეტალი გახდება ცნობილი. Გამოძიება დაინტერესდა იმ პირთა ვინაობით, რომლებსაც შესაძლოა აღმოჩენილ 20 დოკუმენტთან წვდომა ჰქონდეთ. ფაილები შეერთებული შტატების სადაზვერვო ჩანაწერებს, უკრაინას, ირანსა და დიდ ბრიტანეთთან დაკავშირებულ ინფორმაციას ეხება, რომელთა შინაარსიც უცნობია. ინციდენტი შეერთებული შტატების პრეზიდენტს არასახარბიელო მდგომარეობაში აყენებს, რადგან, როგორც ცნობილია, დოკუმენტები ნოემბრის არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე აღმოაჩინეს. Tumca ის საზოგადოებისთვის ცნობილი რამდენიმე დღის წინ გახდა. Ვარაუდობენ, რომ რესპუბლიკური პარტია ფაქტს ბაიდენის წინააღმდეგ განწყობის შესაქმნელად გამოიყენებს. Ფიქრობ, კონგრესმა ეს უნდა გამოიძიოს. Ის შეშფოთებული იყო პრეზიდენტ ტრამპის ჩაკეტილი დოკუმენტებით. Ჩვენ ვიპოვეთ მისი ვიცე-პრეზიდენტობის დროინდელი ფაილები, რომლებიც წლების განმავლობაში სხვადასხვა ადგილას ღია დინახებოდა. Ფიქრობ, ყველა ამერიკას მიაჩნია, რომ სამართლიანობა ყველასთვის თანაბარი უნდა იყოს. Ფაქტი არჩევნებამდე მოხდა, მაგრამ ამერიკელ ხალხს დაუმალეს. Თქვენ იხილეთ, როგორ გაჟონა პრეზიდენტ ტრამპის დოკუმენტების ფოტოებმა. Სად არის პრეზიდენტ ბაიდენის ფაილების სურათები? ეს ამერიკელებს რწმენას უკარგავს თავიანთი მთავრობის მიმართ. Პროცესის ობიექტურობისთვის გენერალურმა პროკურორმა ამ საქმეზე სპეციალურად დანიშნა გამომძიებელი, რომელიც პრეზიდენტ ბაიდენის მიერ საიდუმლო დოკუმენტების შენახვის წესის შესაძლო დარღვევის ფაქტს გამოიძიებს. მე უზრუნველყოფ, რომ ბატონი ჰური გამოიყენებს ყველა რესურს, რომელიც თავისი სამუშაოს შესასრულებლად დასჭირდება. ვკითხეთ მჯერა, რომ ამ დეპარტამენტში შესაძლებელია ყველა საქმის კეთილსინდისიერად გამოძიება, მაგრამ რეგულაციების თანახმად საგანგებო გარემოებები მოითხოვს ამ საკითხზე სპეციალური იურიდიული მრჩევლის დანიშნვას, რაც ხას გაუსვამს დეპარტამენტის დამოუკიდებლობას, განსაკუთრებით მგრძნობიარე საკითხებში. აღსანიშნავია, რომ რობერტ ჰური დონალდ ტრამპის პრეზიდენტობის დროს დანიშნული კადრია. სიტუაცია მიუსტიციის დეპარტამენტი ძალიან რთულ მდგომარეობაში ჩააყენა. ვფიქრობ, რაც გუშინ გენერალურმა პროკურორმა გარლანდმა გააკეთა, თითქმის გარდაუვალი იყო. მან დანიშნა პირი დეპარტამენტის გარედან, რომელიც საქმეს დამოუკიდებლად განიხილავს, ასე რომ საგამოძიებო დეპარტამენტის ობიექტურობა ეჭქვეშ ვერ დადგება. აღმოჩენილი დოკუმენტები საზოგადოებაში ბევრ კითხვას ბადებს და დონალდ ტრამპის საქმესთან პარალელს ავლებს. იურისტები აღნიშნავენ, რომ ბაიდენისა და ტრამპის საქმეები მნიშვნელოვნად განსხვავდება. ფაილების შესახებ ბაიდენის იურისტებმა თავად განაცხადეს, ხოლო მარ-ა-ლაგოდან ჩხრეკის შედეგად ამოიღეს. ასევე ბაიდენი დონალდ ტრამპისგან განსხვავებით გამოძიებასთან თანამშრომლობს. მნიშვნელოვნად განსხვავდება საიდუმლო დოკუმენტების მოცულობაც. Კვლავ საქართველოს და ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი თარიღი 14 იანვარი საქართველოს სახელმწიფოებრიობისა და თვითმყოფადობის სიმბოლოს ქართული დროშის დღეა. ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი სიმბოლიკა დილიდან ყველა სახელმწიფო უწყების შენობაზე აღმართული დროშები გამოფენილია ისტორიულ ძეგლებზე, კულტურულ დაწესებულებებსა და ქუჩებში. ცერემონიის მასპინძელი იყო ორბელიანების სასახლის ეზოთ, სადაც საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სამხედრო ორკესტრის მიერ შესრულებული სახელმწიფო ჰიმნის თანხლებით სახელმწიფო დროშა აღიმართა. პრეზიდენტმა ეს დღე ორბელიანების სასახლეში სტუდენტებთან ერთად აღნიშნა და მათ სიტყვითაც მიმართა. მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე, გისურვოთ ამ მომავალ წლისთვის, თქვენთვის, თქვენ ოჯახებისთვის და ჩვენ ქვეყნისთვის, რომ ეს იყოს წარმატებული წელი და იმ ყველაფრის მომტანი, რაც ჩვენ ყველას გვინდა ამ ქვეყნისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ თქვენს გინდათ თქვენი მომავლისთვის, რომ ეს ქვეყანა იყოს ის ევროპული, წარმატებული და ყველანაირად მდიდარი, არამხოლოდ მატერიალურად, ყველანაირად მდიდარი ქვეყანა, რაც იქნება იმისი საფუძველი, რომ თქვენს მონახოთ ამ ქვეყანაში თქვენი მომავალი და არ ეძებოთ ეს მომავალი სადმე სხვაგან. სახელმწიფო დროშის დღესთან დაკავშირებით მთავრობის ადმინისტრაციის შენობაზე საქართველოს დროშის ვიზუალური ინსტალაცია მოეწყო. შენობა დროშის ფერებში განათდა. საქართველოს სახელმწიფო დროშის დღე ჰერალდიკის სახელმწიფო საბჭოს გადაწყვეტილებით 2012 წლიდან ყოველი წლის 14 იანვარს აღინიშნება.
Tarihtan dakavshirebit miuchvas avtselebs premier-ministri. Dges sakartvelos sakhamtsipo droshis, kartuli sakhamtsipoebriobis ert-erti umtavresi nishnisa da chveni eronuli simbolos dghia. Qelas gilotsavt dghevandel dges tsers Irakli Gharibashvili. Rogorts mtavrobis metauri aghnishnavs sakartvelos drosha inakhavs istorias, romelits qela mokhalakistvis tsvirpasi da saamaqoa. Dghevandel dghemde mosasvela chvenma khalkhma didi shroma gastia da gvaqs iseti miqtsavebi, romelta tsqalobita chven vagrzelebt tsinsvlas da uketesi khvalindeli dghis shenebas. Sakhamtsipo droshis დღეს განსაკუთრებული მოწიწებითა და პატივისცემით ვულოცავთ ჩვენი ქვეყნის მშვიდობისა და ერთიანობის მცველებს, ჩვენს გმირ ჯარისკაცებს და მათ ვის მსახურებაზეც ყოველთვის იდგა ჩვენი ქვეყნის ღირსება და ნათელი მომავალი, აღნიშნავს მთავრობის მეთაური. Საზოგადოება სახელმწიფო დროშის დღეს ულოცავს პირველი კანონმდებელიც. Ამ დღეს ჩვენ ვიხსენებთ ჩვენს გმირებს, ვინც სამშობლოსთან ერთად საქართველოს სახელმწიფო დროშას სწირავდა ყველაზე ძვირფას საკუთარ სიცოცხლეს, რადგან მომავალმა თაობებმა ამაყადა აღმართონ და დაიცვან ჩვენი სახელმწიფოებრიობის ეს უმთავრესი სიმბოლო. Სახელმწიფო დროშა არის ჩვენი ისტორიის, დაუმარცხებელი სულის და ეროვნული ღირსების ნიშანი. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს. და ეს ხუთჯვრიან დროშას ამაყად ეფრიალოს გაერთიანებულ საქართველოში, წერს შალვა პაპუაშვილი. Kadaminatsqod Amerikis Shertebul Shtatebshi, sadats tornado 9 adamiani emsxerqla, daghupulebs shoris erti mtsiretslovani bavshvia, stikiam gansakutrebit kveqnis samkhreti shtatebi, Alabama da Georgia daazarala. Daziyanebulia sakhlebi, infrastrukturuli obyektebi, elektrogadamtsebi khazebi. Atasobit adamiani elektroenergiis garashia darchenili. Samzebro samasholo samushaobi amdromde gzeldeba, shesabamisad araris gamoritsquli daghupulta raodenoba gaizardos. Adgilobrivi khelisupleba ki sarals itulis. Ორი პალესტინელი ემსხვერპლა ისრაელის სამხედრო ძალების მიერ გახსნილ ცეცხლს დასავლეთ სანაპიროზე. Ინფორმაციას დასავლური მედია პალესტინელ ოფიციალურ პირებზე დაყრდნობით ავრცელებს. დაპირისპირება ერთ-ერთ სოფელში სამხედროების რეიდის დროს მოხდა. ისრაელის შეერაღებული ძალების განცხადებით, შეერაღებულმა პალესტინელებმა მათ ავტომობილს ცეცხლი გაუხსნეს, რასაც ორმხრივი სროლა მოჰყვა. Da, cual საქართველო 14 ianuarie cartului teatris dghia. Istoria șoreul țarsulși igheps, atavs tumtsa aris tradițiebi, romelis arastros irgova. Dghevandeli dghe cels muzad maqurebolta teatrshi aghnishna, romelis spektakl Oteloti gaixsna. Mogvianebit iqo dajildoebats, is rasats teatraluri samparo moutmeladelis. Gamovlidne tslis sauketeso msakhiobebi. Sakartvelos teatraluri sazogadoebis gadaqvotilebit sezonis mamakatsis sauketeso rolis shesrulebistvis Pata Guliashvili dajildovda. Kartuli teatris dghes sauketeso msakhiobebi teatralurma sazogadoebam gamoavlina. Tslis dajildoebaze, romelits Mozart maqurebelta teatrshi gaimarta, svadasva nominatsiashi gamarjvebuli artistebi gamoavlinden. Ert-erti matgania Rustavi Oris sakhe, tsnobili msakhiobi da teletsamqvani Pata Guliashvili. Man tslis jildo spektakl Venetsiel vaqarshi shesrulebuli Shylockis rolistvis miigo. Zaan bedniyeri var ekhla, rotsa sezonis sauketeso mamakatsistvis roli shesrulebistvis gazleven am jildos, imito ro me rogor scenaze aghnishne იმდენი შრომა ჩადებული, იმდენი რომ აი არ შემიძლია რომ მოუყვე. Იმიტომ რომ თვითონ მადგანს, რომელიც ჩემთან ერთად სცენაზე იდგა, ჩემი პარტნიორები, ჩემ ძვირფას თეატრს, ყველა ჯილდოა ეს და მსახიობისთვის მეტი არაფერი არ არის. Masan ertat gamovlindnen sauketeso kritikuli recenziis, kartuli piesis da rezhisoruri namushevris avtorebi. Aseve gamovlinda khalis rolis sauketeso shemsrulebeli. Me gavimarjva nominatsiashi sauketeso akhalgazrda msakhiobi khali 30 tslamde. Tsalyan didi pasukhisvgebloba da vetsdebi rom ghirseulad vataro es jildo da shevinarchino. Tsalyan aghelvebuli var, tsalyan mikharia, bedniyeri var. Da, საერთოდ იყო დღევანდელი დღე, განწყობა, საზეიმო, კარგი და ციხრა. Აქ იმდენ პროექტებზე იყო საუბარი, რომ ამ პროექტებით ძალიან ბევრი რამ გაკეთდა კულტურის სფეროში, რომ ეს ნამდვილად მისასალმებელია. Kartuli teatris dghe Mozart maqurebelta teatrshi spetsialurat am dghistvis shercheuli Oteloti aghinishna. Spektaklis rezhisori Gia Marganiya. Mevetsade, nu, cheme burad gameketebina, ratkma unda, imito ro Marjanishvilis spektakli aravis araghsos da chanatsarebi ar ari. Chven gavatsotskhlet, anu ase vtkvat es spektakli eskizebis mikhedvit da amitomats kide ertkhel ari, anu es chemtvis zalyan mishnelovani ro am eseti sakhelebit, anu me რაღაცა, ანუ ჩემი პატარა წვლილი შევიტანე და ვარ უდიდესად ბედნიერი.
ღონისძიება კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ჩადართა სპექტაკლსა დაჯილდოების ცერემონიალს მინისტრიც დაესწრო. საქართველო არის მსოფლიოში ის ქვეყანა, რომელსაც შეუძლია თავისი დიდი ტრადიციებით იამაყოს თეატრალურ ხელოვნებაში. Mozart მაყურებელთა თეატრმა უმასპინძლა დღესამ დღესასწაულს და ჩვენ ვიხილეთ სცენაზე დაჯილდოებული, ღვაწლმოსილი, თვალსაჩინო ადამიანები, ყველასთვის საყვარელი ადამიანები, ვინც ქართული თეატრისთვის ბევრი რამ გააკეთა და შეძლო და ასევე ახალგაზრდები, რომლებიც იმედი მაქვს ღვაწლმოსილი ადამიანების ღირსეული შემცვლელი ახალი თაობა იქნება. Ქართული თეატრის დღე 14 იანვარს 19 საუკუნის 80-იანი წლებიდან აღინიშნება. Ყველა წესი დაცულია კალანდობა გურიაში, წელსაც ტრადიციულად და განსაკუთრებულად აღნიშნეს. უძველესი ტრადიციები მსახიობებმა, მომღერლებმა და მოცეკვავებმა გააცოცხლეს. ძველი სტილით ახალი წელი 13 იანვარს ღამის 12 საათზე გურიაში დღემდე გამორჩეულად აღინიშნება. გურულებმა წესს არც ამჯერად უღალატეს და ძველი ტრადიცია ეთნოგრაფიულ მუზეუმში გააცოცხლეს. Ჩიჩილაკი, გურული ღვეზელი, ტკბილეულის ხონჩა, ღორის ხორცი, ანთებულის სანთლები. Ტრადიციულად ასე დაიწყო კალანდა სოფელ შემოქმედში. კალანდას ტრადიცია დასავლეთ საქართველომ შემოინახა, თუმცა ახალი წლის ამ დღესასწაულს გურიაში განსაკუთრებულად აღნიშნავენ. Სიტყვა კალანდა ლათინურიდან მომდინარეობს და თვის პირველ დღეს ნიშნავს. ამ დროს გურულები წმინდა ბასილს ოჯახის ბედნიერებასა და ბარაქიანობას შესთხოვენ. სოფელ შემოქმედში 14 იანვრის დადგომა ტრადიციის თანახმად შავი ღვინითა და კრიმანჭულით აღნიშნეს. Gurulebizan mishrolovani ert-ert-i memgoni qolaze gamorcheuli dghe aris kalanda, imetoro akhali tselia sikharulis bedinerebis da qolaferi khovis da barakis tselia da gaumarjos am dghes guridan davlotsam tes sakartvelos bedinereba sikharulze mshidobas usubro qolas. Guruli kalanda odidganve gurulebis ert-ert-i gamorcheuli dghesastauli iqo. Imasats getqvit rom gurulebi gansakutsrebul patrus gtsemen aghdgomas da shemdeg kalandas. Ase rom es tseli minda iqos gurulebistvis da aramarto gurulebistvis siketis siharulis jamtelobis da qoveliwe sauketesas montani. Minda didi siharuli didi siqvarulit sruliat sakartvelos gurias qvelas biulotsves. Tseli da usuro qvelas rom ბედნიერება, სიკეთე, ერთობა, მთლიანობა. კალანდას სოფელ შემოქმედის ეთნოგრაფიულმა სივრცემ უმასპინძლა. ჩატარდა ტრადიციული რიტუალები, კონცერტები და პერფორმანსები. მოეწყო ადგილობრივი ნაწარმის გამოფენა, გაყიდვა. გურიისთვის ძალზედ მნიშვნელოვანი დღეა კალანდობა, ყოველთვის ძველი ტრადიციით აღნიშნავდნენ ამ დღეს და დღესაც ინარჩუნებენ ამ კალანდობას. ჩვენც კი ესე პატარ-პატარა ხელნაკეთი ნივთებით ყოველთვის ვცდილობთ, რომ არამარტო ამ დღეს, არამედ დღესასწაულებზე გავახალისოთ ყველაფერი. უძველესი გურული ტრადიცია განსაკუთრებულად საინტერესო აღმოჩნდა ტურისტებისთვის და დიპლომატებისთვის. კალანდა შემოქმედში სტუმრებთან ერთად ხელისუფლების წარმომადგენლებმაც იზეიმეს. მინდა კალანდობა მიულოცო ჩვენ გურულებს და სრულიად საქართველოს, ასევე ჩვენს თანამოქალაქეებს, რომლებიც დღეს საზღვრებს გარეთ იმყოფებიან, მინდა უსურვო ბედნიერება და კეთილდღეობა. მთელ საქართველოს გულოცავ შობა ახალ წელს ბედნიერი წელი, პროგრესის წელი ყოფილიყოს, მშვიდობა და განვითარება ჩვენს ქვეყანას, ჩვენი საყვარელი გურიიდან გილოცავთ კალანდას ტრადიციების დაცვით. ძალიან ბევრ სტუმართან, ჩვენს თანამოქალაქეებთან ერთად აღნიშნავთ ჩვენს ტრადიციულ დღესასწაულს. ბედნიერი და აღტაცებული ვარ, რომ აქ ვიმყოფები ამ ლამაზ სოფელში. მადლობელი ვარ, რომ მომეცა კალანდას აღნიშვნისა და ამ ლამაზი რეგიონის ტრადიციების გაცნობის შესაძლებლობა. კალანდა ყოველწლიურად 13 იანვარს ძველით ახალი წლის ღამეს აღინიშნება. დღესასწაულის შემოქმედში გალა კონცერტით დასრულდა. ქვეყანაში ახალი წლის დღეების აღნიშვნა გრძელდება. ღონისძიებები ხელვაჩაურში ფოიერვერკით დასრულდა. მანამდე კი მოქალაქეების წინაშე ინდივიდუალური შემსრულებლები და ადგილობრივი ანსამბლები წარსდგნენ. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით საქართველოს 60 მუნიციპალიტეტში საახალწლო ღონისძიებები უკვე გაიმართა საახალწლო დღეების ფარგლებში. აქტივობები კვირას მანჩხუთისა და ჩოხატაურის მუნიციპალიტეტებშია დაგეგმილი, ხოლო 16 იანვარს პროექტი სენაკის მუნიციპალიტეტში დასრულდება. Ძალიან კარგი კონცერტია, ვერთობიდა ხალხი და რავი, იმედია სულაც კონცერტები იქნება და ყველა გავერთავთ ყოველთვის. ეს არის ბერი წეების მანეჯი დამზადებული ღვინო, წარმოადგენს ღვინო ჩილი მურავები, რომელიც საკმაოდ გემრიელია და ძალიან დიდი დაინტერესება მოდის ხალხისგანაც. დაინტერესებული არის როგორც აქაური ხალხი, ადგილობრივი მოსახლეობა, ასევე უცხოელები ძალიან დაინტერესებული არის ჩვენი პროდუქტებით და ძალიან გვიხარია და იმედია ასე გაგრძელდება და უფრო მეტად იქნება
Premier ministris organizebit imdinareobs agnishnule ghonisieba dres sakhatso ghonisieba dasrulda grandiozul concertit didi madloba titoul organizatorts mozanebul students chvens mokhalakeebs da ravitsi megoe kargi gantsqoba da kidev ertkhel milotsa zvel akhaltsis tadromas. Svanetchi ordghiani gastronomiuli festivali dasrulda ghonisiebis parglebshi mestiashi specialurat gaankutnun qvebis sirtseshi adgilobrivma mezarmeba festivali stumrebsa da turistebs svanuri kerdzebis shestavazes specialurat gemofestistvis randomime tvis kanmalobashi gamotsdili shepmzareulebi adgilobriv mezarmebs masterclassebs utarebdnen rata zveli svanuri traditsiuli kerdzebi akhali interpretatsiebit moemzadebinat. Gemofesti turizmis eronuli administratsiis organizebit tardeba da misi mizani adgilobrivi samzareulos popularizatsia. Melodis gada aĭarba da zustad gemofestis ideia sam festivalis egaiso tviton es adamianebi monatsileebi unda da sheqvaqopilebi ratka mat daijiron taviati kerdzebis taviati patara jihurebis ro mati kerdzi muizidas stumrebs da agemovnebes khalkhi imatebs ariklebs tsinkidel sagamots koncerti aris rats qolaze mnishnolovania da mizani aris am proektis rom gastro turizmi tsakhaliso sak adamianebi agemovneben iseti formit tanamedrovet გაკეთებულ რეგიონულ ტრადიციულ სვანურ კერძებს, რომელიც აქამდე ჯერ არ გაუსიჯავთ. Მიამ ინფორმაციით გემშვიდობები, თქვენ კი დარჩით რუსთავ ერზე კურიერის დასრულებისთანავე ექიმი ბალუზი დაიწყება ნახვას.